შუდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. ვენიამ შუდობიან და წარმატებულ დღეს გისურვებთ. რადიო არდაიდარდოსთან ერთად ისევ და ისევ თაკვარგზელებს თქვენთვის მუშაობა საღამოს 6 საათამდე, როგორც თქვენ მოგახსენეთ დღეს. Მოკლედ ვარსკვლავთ ჩვენ ჩვენ სტუდიაში ძალიან ბევრი ახალი სიმღერა შეემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას და როგორც რამოდენიმე წუთის წინ გაცნობეთ, მოგეხსენებათ მაიტანასოსის მეორე სერიის გადაღება უკვე დასრულებულია, დიახ. საქართველოს კინოთეატრებში 15 ოქტომბრიდან გამოვა ფილმი, როგორც მისმა პროდიუსერმა ირაკლი ჩიკვაიძემ გვითხრა, ფილმს სვანები ეს განსაკუთრებულად ელოდებიან, რადგან პირველი სერია ძალიან მოეწონათ. მეორე სერიის გადაღებების დიდი ნაწილი, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, თბილისში წარიმართა, ხოლო 4-5 დღე კი ჯგუფის ფანებს სტუმრობდა. Ну, რა თქმა უნდა, უფრო დაწვრილებით ამ თემაზე თავად ფილმის რეჟისორი საუბრობს, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია, ბატონი გიორგი კაჭარავა და ასევე გვესტუმრა ყოველსათვის აყვარელი მომღერალი დავით კენჭეშვილი. მივესალმები ჩვენ სტუმრებს და აქვე აღნიშნავ, რომ რადიო არდაიდარდო ფილმის პარტნიორია და მის ეთერში ექსკლუზიურად იტრიალებს ფილმისთვის შექმნილი საუნდტრეკები. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, ბატონ გიორგის დათოს მოგესალმებით, შუადღე მშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და როგორ განწყობაზე ვართ პირველ რიგში? Батон Георгис მივესალმებით. Датос бедნიერია, ну, რა თქმა უნდა, бедნიერი იქნებით, დარწმუნებული ვარ, ვინაიდან რადგანაც როგორც უკვე აღნიშნეთ, დასრულდა ხო გადაღებები და 15-ში უკვე ჩვენ ვიხილავთ ამ ფილმს, ანუ მეორე სერიას, რომელსაც არა მარტო სვანები ელოდებიან, ვფიქრობ ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება, ვისაც აქვს თუნდაც პირველი სერია ნანახი ამ ფილმის. Ამ ბედნიერი ვარ იმისთვის, რომ მომეცა საშუალება გარეთ გამოსულიყავი 15 დღე არ გამოსულ ვარ სამონტაჟო. 15 დღე სამონტაჟოდან და მანამდე რამდენი დღე მიმდინარეობდა გადაღებები? 14 დღე მიმდინარეობდა გადაღება და იქაც ბედნიერი ვარ რომ დამთავრდა. ძალიან კარგი. როდის გაჩნდა სურვილი ის რომ თქვა მეორე სერია შექმნილიყო? მსახიობები დაემატა აქ როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ვინები იღებენ მონაწილეობას და ასე შემდეგ, აი უფრო დაწვრილებით რომ ვისაუბროთ. სურვილი გაჩნდა იმ წუთიდანვე, როდესაც გაერკვა რომ მაიტანასოს ხალხში მოიპოვა ისეთ პოპულარობა, რომელიც არც ეს სხვა ფილმს, ანუ რო ჩვენ რეიტინგით რომ ნახეთ, გაერკვა რომ მეორე ადგილზე ვართ იმის მერე, მიმინოს მერე რატო გასაგებია. მე რა თქმა უნდა ეს იდეა დიდი ხანია მუსირებს, ძალიან დიდი ხანია მუსირებს, ისო თავისთავად პროდიუსერთან, რომელიც იდეაც იყო ეს მაიტანასოს შექმნა ბატონ ირაკლისთან, ჩიკვაიძესთან. მე რადგა მოკლედ ამის დრო რო შექმნილიყო მისი მეორე დამოუკიდებელი სხვათაშორის. და ანუ მალევე მოხდა ხო ფაქტორად ფილმის გადაღება, მე როგორც თქვენ აღნიშნეთ 14 დღეში ხო? დღევანდელი ტექნოლოგიები ამ საშუალებას იძლევა. 14 დღე დაეთმო გადაღებებს და 15-14 დღე ასევე დამონტაჟებას, მონტაჟი ხო როგორც მე მივხვდი. ხო, ანუ როდესაც დავამთავრებ 14-15 დღე იქნება მონტაჟი. აი ახალ მსახიობებს რაც შეხებათ, დათო როგორ აღმოჩნდი? როგორ აღმოჩნდი ამ ფილმში, მე ძალიან მაინტერესებს. ანუ ცოტა განსხვავებულ სხვა ამპლუაში წარდგები ხო? შენ იმ სმენელის წინაშე, ვისაც უყვარ შენი სიმღერები, ასევე შენ უაბრავი ძალიან კარგი სიმღერის ავტორი ბრძანდები და როგორ მოხდა თქვენი დაკავშირება და თანამშრომლობა? ბრძანდები არათაკო, ბრძანდები. ჩვენ მეგობრები ვართ. ხარ. ბრძანებას ძალიან ბევრი გვეკლია. და რაც შეიძლება, რაც შეეხება უბრალოდ ჩემ ახალ სფეროს. მოგეწონა? ძალიან მომეწონა, მინდა ვთქვა. ძალიან კარგი პროცესია. და ყველაზე ასე ვთქვათ, ძაფრად და ესე ხაზგასმით მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ გია კაჭარავას, რადგანაც მან გადამალახინა ძალიან დიდი ბარიერი, რადგან ჩემთვის ეს სფერო არის ძალიან ესეთი უცხო, კიდევ უცხო, ანუ კიდევ ძალიან ბევრი რამეა ამ სფეროში სასწავლი და ასათვისებელი, თუმცა არანაირი პრეტენზია არ მაქვს მსახიობობაზე, მინდა გითხრა, უბრალოდ ერთი შეხედვით მინდა შევხედო, როგორი შეიძლება იყოს დათო მსახიობი და არა მარტო მომღერალი. აი რამდენად მაყოფილი ხარ? Ну ай ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ მომბობ რომ ანუ გაგიადულდა, ანუ ბატონი გია დაგეხმარა. ბატონი გია დამეხმარა პირველ რიგში და ზუსტად ამიხსნა თუ როგორ შეიძლება და ყოფილიყო ადამიანი ასე თქვა როლში ხო, ბატონი გია თუ არ ვწდები. და აი ამ მის მხარდაჭერით, თუმცა აი სამუშაო პროცესში ყველაფერს ვეკითხებოდი, იმიტომ რომ არ ვიცოდი არაფერი, ნუ ეს ესე ხდება, ეს როგორ გავაკეთო, ეს როგორ გავაკეთო და
მოკლედ თლიანმა კოლექტივმა ეს ძალიან დიდი როლი ითამაშა. ძალიან კარგი. მე ვიცი შონზო იღებს მონაწილეობას ხო ასევე ამ სერიაში ნინი ცეკლაური ასე რომ ყოველსათვის საყვარელი მომღერალი. კი ბატონო. ახლა მე ახლებს გულის მომახსენებ თორე ძველები ისე დარჩნენ ის პერსონაჟები რომლებიც ასე თქვა დაამახსოვრდა მაყურებელს ერთ-ერთი მთავარი აქ გახსოვთ არის პოლიგლოტა რომელიც ახლა უფრო აქტუალური გახდა ამ ფილმში ისევ ის ძველი ბიჭი ნუკრი რომელსაც დაემატა ახალი მეგობარი კაცარავა ჩვენი დავითი და უცნაურ ამპლუაში მოგებინებად დამიჯერეთ და თქმა უნდა დარჩა უსაყვარლესი ჩემი მსახიობი ნოდარ ხუციშვილი თავი დათო ცხვარაძესთან ერთად საოცარ დუეტს ქმნიან და ძალიან ბევრი მსახიობი იგივე სანუარი ჩვენთან კიდე და ასე შემდეგ ბევრი მსახიობი დაემატა და მე არ დაემატა ივი სიხარულიძე ანუ ბევრი ცნობილი სახე მიიღებს მონაწილეობას მეორე სერიაში.